რეაქციებს ანვითარებ. კარგია რომ მე ისედაც გურული ვარ და ძალიან კაი რეაქციები მაქვს. მასე მე ქუთაისელი ვარ და მიხარია ქუთაისელი რო ვარ, ის სხვათა შორის. მიყვარს ქუთაისი. ძალიან საოცრებო. ხელმარჯვე ოსტატი ვარ. ხელმარჯვე. კი. მიდი. ტყეში რომ მოხვდები და სიბნელე იქნება, ამით დათვს შეაშინებ რა. ასე მიდიხარ და ამას ჩართავ, მერე მომიცადე თქო ეტყვი და ამას გადართავ. მერე კიდე გადართავ, უფრო დიდზე შეანათებ და მერე აი. დათვიც ეკვავს. კაი, გამორთე. გამარჯობათ მეგობრებო. მე ვარ გიორგი მელაძე. ეს არის ირმა, ჩემი მეუღლე. მიესალმე ხალხს. ეს ნივთები გამოვიწერე თემუდან, ტემოდან, ქართულად თემურიდან. რაღაცეები მაქვს გამოწერილი. ვაჩვენებ ჩემ მეუღლეს და ვნახავ ახლა რა რეაქცია იქნება, ან საერთოდ რას იტყვის, ან საერთოდ თუ მიხვდება რა არის, ან თუ მოეწონება, ან რას იტყვის ჩემ შენაძენზე, ვარგა თუ არ ვარგა. რა ვიცი, ვნახავ ახლა. მოდი იქედან დავიწყოთ ჯერ რამდენი დახარჯე. A few moments later. არ გაინტერესებს? მაგი არ გვაინტერესებს. ეხლა ვაჩვენებ პირველ ნივთს, მეც არ მახსოვს და რა მივეცი ისენიც არ მახსოვს. შეიძლება მოვძებნო და თქვენც განახოთ. მე გამომიწერე რამე? რა ვიცი. ბოლო წუთამდე ველოდები რომ რამე არის. აი ეს. ეს რა არის? აჰა. ამას თან ისიც უნდა ქონდეს შეგნით. მასკა. ვაუ, რა მაგარია. ეს მე? სიცივეში. ასე? არა, მასე არა. არ შეიძლება. სიცივეში გამოგადგება. თან რამის მაიმუნობა თუ გინდა კიდე, იმისთვისაც გამოგადგება. კი, მაგარია. რამდენს მივცემდი ახლა შენი აზრით? რა? სამ მაგარია ხა, სამ ლარს? რაღაც ვერ აფასებ მაგას შენ ძალიან კარგად. ამაში მივეცი 13 ლარი და 97 თეთრი. რატო? აი რატო? მაგარია. 13 ლარი რატო გადაიხადე? რაღაც პონჩი მეწონა რა. კაი. შემდეგი. აი ეს. ეს ჩემთვის არის? მეც არ მახსოვს რა არის, რა თუ ნელა გახსენე, არა მოხტეს. ო-ო. ეს რად გინდოდა? ეს საერთოდ რისი არის? ეს არის, საქმე არ მქონდა და აშკარად საქმე არ ქონდა მართლა. აი ეს. ეს გამოვიწერე პირველი და მერე დანარჩენი ეს ყველაფერი და ამით ვხსნიდი. აჰა. რა იგე ამას ასე ჰოპ. ახლა მოუფიქრა ფუნქცია, ახლა. აი. ესე გამოიყურება. კაი. მოგეწონა ხო? ძალიან. ამაში არ მახსოვს რა გადავიხადე. არა უშავს. ალბათ 10 ან 15. ესე იაფიც არ იქნებოდა, იმიტომ მაგარი რაღაცა, ბევრ რაღაცაში გამოდგება. ვინც გვიყურებთ, გამოიწერეთ ჩემი არხი. გამოიწერეთ აუცილებლად გიორგის არხი. თქვენთვის არაფერი არ არის, ერთი ხელის დაჭერა არის და მე კიდე ოცნებას ავისრულებ. რა ოცნებას ავისრულებ? მერე გეტყვით, რო ავისრულებ. ვაუ. აი, ახ გავაგრძელოთ. დავაი. შემდეგი რა გამოუყენებელი ნივთი იქნება შენი აზრით? მიდი, ველოდები. ეს ორი საოცრება აქ გვაქვს. აი ეს. ყველამ რო გამოიწერა და ეს ვიცი. ჩემმა დამც გამოიწერა და ეს საშინელებაა. ეს არის რა არის? მასაჟორი თითქოს და კი. სინამდვილეში მხოლოდ ისა. მიდი, მოდი ხელი, გამოწე ხელი. ესე? მე არ მინდა. გამოწე ხელი, მოდი. მე არა. შენ? მე არა, მე არა. მე ვიცი რა საჩვება, შენ გაინტერესებს. აბა მეც ვიცი და ესეც. მოდი, ვნახოთ. ესეც ნუ. ესენი კიდე შეიძლება რაღაცაში გამოიყენოს. ამას საერთოდ ვერაფერში ვერ გამოიყენებს, აი შანსი არ აქვს. მომეცი ახლა მე შეხედ რა მაგარი რაღაც ხელი მოწია, უნდა აუ არა არა. უნდა A few moments later. უნდა ვაჩვენოთ, იმედია დატენილი არის, დატენილი დავტოვე და ახლა რა შვება არ ვიცი ვნახოთ. იმედია ცეკვას არ დამაწყებიებს ახლა. ა? ჩაირთო. ეს უაზრობა რაღაცა. აი. მე რას? აი. ამ თითს ვერ ვიყენებდი. კარგად და აი რო მაგარი მასაჟორია, მოუმატო? არა, არა, გამორთე. აი, მოუმატოთ. აუ. ძალიან საოცრება მგონი გამოვიდეთ. არა, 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 არა. გამორთოთ ჯობია. აი ეს. ძალიან მაგარია. ანუ ტოპ გამომყენებელ ნივთებში. ხელი გამიბჟუა. ხელი მიჟუის ახლა. ტოპ გამომყენებელ ნივთებში მგონი პირველ ადგილას, რა ვიცი, ვნახავ, ველოდები. აი გულწრფელად არაფერი ვიცი, რეები არის და რა გირდა ეს შენი აზრით? რა გირდა? ჩემადამ რო გამოიწერა რაღაცა 10 ლარი ალბათ. ამაში გადავიხადე 11 ლარი და 52 თეთრი. ანუ თოვს რა. ეს ტოპ უსარგებლო ნივთებიდან პირველი ადგილი მგონი დაველოდოთ. ეს მაგარია ხელები და შენ უნდა ნახო თავზე რომ მიგაწეპო რას გიზამს. Nice. შემდეგი. აი, შემდეგი ნივთი. აი, რაზე ვფიქრობდი რო ვიწერდი ამგენს? ის კი არ მახსოვს, მაგრამ აა ასე გახსნა ჯობია რომ არ გადმოვიყარო ჩემი აზრით. სახლში არაფერი არ შეუკეთებია არასდროს და აი ეს რატო გადაწყვიტე? იტყუება. ყველაფერს ვაკეთებ. ანუ ხო, რაღაცებს როდის აკეთებ? აი, ნუ, მშვენიერი რაღაც არის. რაღაცაში გამომადგება ეს. ტოპ უსარგებლო ნივთებში არის კიდევ. აი, რა მაგარია. შემდეგი. რა მიმეცი ამაში? ალბათ რაღაცა 13 ლარი. არ მახსოვს. და ნუ, კარგი რაღაცაა. ოჯახში ერთიანნაირი უნდა იგდოს რა. კი. ანუ რაღაცეები ხო აქვს ხოლმე შესაკეთებელი რაღაცეები და ხელმარჯვეო შტატივი. ხელმარჯვე. კი. მიდი, შემდეგ. აი. ტყეში რო წავალ. ტყეში. აი. მიხდება? არ შენ თუ მოგეწონა ის მითხარი რა. თავზე არ მეტევა მგონი. სხვადასხვა რეჟიმები აქვს. ვაუ, ეს რაღაცა არ არის ცუდი. აი, აქ არის. აი. მიდი კიდე. აი აქ. აი ეს. აი დისკოტეკა რომ მოვაწყოთ, აი ესე. აქ დავდოთ და დისკოტეკა მოვაწყოთ. ძალიან მაგარია. ეს ახლა აი ეს რომ მიდიხარ. აი ამ ნივთებში ეხლა ტყეში რომ მოხვდები და სიბნელე იქნება, ამით დათვს შეაშინებ რა. ასე მიდიხარ და ამას ჩართავ, მერე მომიცადე თქო ეტყვი და ამას გადართავ. მერე კიდე გადართავ, უფრო დიდზე შეანათებ და მერე აი. ნუ დისკო. დათვი ცეკავს. კაი, გამორთე ცუდად გავხდი რა საშინელება. ნუ ამაში გადავიხადეთ რა. 6 ლარი ალბათ. აი რატო გადავწყვიტე, არ ვიცი, მაგრამ 6 ლარი გადავწყვიტე. ამაში გადავიხადე არ მახსოვს რა გადავიხადე. ვერც ვნახე, ვერც არ. ოჯახი გააკოტრა და ამ სისულელეების გამოწერით. ჰე, შემდეგი. ყველაზე მაგარი. ეს რა არის? ის არის, აი ესე გამოიყურება. გულსამაგრი? გულსამაგრი არის კი. და მაშინ მივეცი? ლარი ალბათ, 1 ლარი. 4 ლარი და 30 თეთრი. ვაიმე. მაგარი რაღაცა. რა სისულელეებში გადაუყრია ფული? მაგარი რაღაცა. ანუ 4 ლარი, ამაში რატო უნდა გადაიხადო? რაღაცა. ეს ასე რომ მიდიხარ და მას რო უყურებენ, რო გიკეთია. ვსო, ძალიან მაგარია. შემდეგი. ეშინიათ უკვე შენი. შემდეგი. იმიტომ რომ შენ რო აი ამის გამომწერი ხარ, უკვე ხალხს საშიში ხარ უკვე. ხალხისთვის უკვე საშიში პიროვნება ხარ, აღარ გეკარებიან რა უკვე. კი. ეს რა არის? რისთვის არის? ეს მობილურის რამდენ რამეში გამოიყენებ არ სადგები? მობილურის გარდა რისთვის გამოიყენებ? დადებ, ჰოპ, და აქ აიღებ მობილურს. ესე. სკოპ, ჩადებ. და არის რა. უყურებ კინოს გინდა უყურებ. გინდა კინოს უყურებ, გინდა რასაც გინდა იმას უყურებ. აი. საინტერესოა. ეს ღირდა? ალბათ 2 ლარი. ისე ახლა ანუ ჩემთვის ახლა ამაში 2 ლარიც ბევრი არის. ლარი და 78. ნუ რაღაცას გამოგვადგება. კი, ახლა ნუ აი ამას ბევრად სჯობს, აი ამას. რა და უკვე უჭირვა საქმე მაგას რა გინდა? აი ეს. აი მე ეს ხო, მაგრამ ეს თავიც? აჰა. და მერე რა უნდა ქნა? აი ესე. აუ, მაგარია, აი უყურე და ისდავლე. ჰო. ჰო. ჩვენ ხო დარბაზში დავდივართ და ვარჯიშობთ. ეს არის რეაქცია, რო განვივითარო. მე ხო გეიმერი ვარ. ჯანსაღი ცხოვრებით მაცხოვრებელი ხალხი ვართ ჩვენ. მე გეიმერი ხო ვარ. მერე? და ამით რეაქციებს იმას ვშვები და უცებ რო ვთამაშობ ტელეფონში ან ესე იგი ტოპ უსარგებლო ნივთებში ეს და ეს. რეაქციებს ანვითარებ. კარგია რომ მე ისედაც კაი გურული ვარ და ძალიან კაი რეაქციები მაქვს. მასე მე ქუთაისელი ვარ და მიხარია ქუთაისელი რო ვარ ის სხვათა შორის. მიყვარს ქუთაისი. ამაში გადავიხადე. მეც მიყვარს. ამაში რა გადავიხადე? ალბათ ლარი და 20. 5 ლარი და 23 ვაიმე, ძალიან აი გეუბნები რეაქციებს ანვითარებს. კაია, შემდეგ უკეთესად ვითამაშებ. ხო ხარ ბედნიერი? მე რო უკეთესად ვითამაშებ. კი. აი. ყველაზე კარგი რაც მოგეწონება ალბათ. ყურს ასმენები? სხვათა შორის კარგი ხმა აქვს. ვიყენებ ხოლმე და რავი, კარგია. ამ უსარგებლო ნივთებიდან ყველაზე ნორმალური ჯერჯერობით აი ეს არის. ჯერჯერობით. ნახოთ, დაველოდოთ მოვლენების განვითარებას, როგორ განვითარდება. ამ ყურსასმენებში გადავიხადე. 3 ლარი? 9 და 72. რა 3 ლარი შეხედე აქ. ეს ანათებს უკაბელო არის, რა ვიცი, კიდე რა ქნას მეტი, აი ყურში შედის ჩვეულებრივად. თან შავია. შავია? ქუთაისური არის. შავი როა უკვე ფასს უმატებს, მაგი. შავი ხო ქუთაისური ფერია. კი. კარგია. არა, რამდენი ხანია ველოდები, რომ რამე ჩემთვის არის. აი ესენი მართლა პირველად ვხედავ ყველაფერს და შენ ეს რა არის? კუსაჩკა. ესე იგი, ყველაზე სარგებლიანი ნივთები ეს და კუსაჩკას რა ქვია ქართულად ისე? წკაპი წყუპი. არ ვიცი რა ქვია, თქვენ თუ იცით დამიწერეთ კომენტარებში. გადავიხადე მაგაში. აი 2 ლარი. არა, 4 ლარი და 89 თეთრი. ძვირი არის ჩემთვის. თქვენ კიდევ არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ არხი. გამოიწერეთ გიორგის არხი და ესეთ რაღაცებს სულ გამოწერს მერე. აი, თვით ეს ჩანთა. რო ვარჯიშობ? ავარჯიშოთ რომ მივდივარ? ვაიცვდებ ყველაფერს შეგნით. ძალიან ლამაზია. ეს ასე ლამაზად არ გამოიყურება, მაგრამ შენ უნდა ნახო ეგი რა, ანუ გაძეძგილი რო არ, რა მაგარი არის. ფორმას იღებს, მშვენიებს. კომპაქტურია და ბევრი რამე ეტევა. ნუ ესეც ახლა შედარებით ნორმალურია. ამაში გადავიხადე 3 ლარი. მართალი ხარ. ვა, ოჩო. ამ ჩანთებზე ვართ, აი მეორე ჩანთა. ეს ხომ მიხდება? მაგაში ფულებს ვდებ. არ მყოფნის ხოლმე, მაგრამ არ ვიცი. რაღაცნაირად ვატევ რაღაცნაირად, რა ვქნა. და ამაში გადავიხადე 8 და 55. 5 და 34. ვაუ, ყოჩაღ. ძალიან დიდი გამოვიდა ეს ვიდეო, ამიტომ ორ ნაწილად გავყოფ. თუ რა ნივთია ეს და რა იქნება შემდეგი ნივთები, ნახავთ შემდეგ ვიდეოში. თქვენ კი გამოიწერეთ ჩემი არხი და ლაიქეთ ვიდეო. მომავალ შეხვედრამდე.